მილამშვიდობის აგიორგი. მილამშვიდობის, მოგესალმებით მეგობრებო, წარმატებული დღე კვლავ ავტომობილიდან, მაგრამ წარმოგიდგეთ ნებისმიერ შემთხვევაში ბიზნეს ინსაიდერი. მოძრაობა და მხოლოდ მოძრაობა, გიორგი, ხო იცი? გავარია მივიღოთ ინფორმაცია. ხდება ეკონომიკა. კი ბატონო, გისმენთ გულისყურით. დავიწყოთ ბიზნეს ინსაიდერის დილის ბრიფინგი. CNN Nightcap წერს, რომ სწორედ გამთენიისას შეერთებული შტატების ფედერალურმა სარეზერვო სისტემამ ახლახან გამოაცხადა საპროცენტო განაკვეთების 9%-იანი ზრდა. პირველად 22 წლის განმავლობაში გადადგა მან ასეთი აგრესიული ნაბიჯი, თუმცა ეს არ გაჩერდება ფედერალური ბანკის სავარაუდოდ გაზრდის განაკვეთებს, რათა შეეცადოს შეამსუბუქოს ყველაზე უარეს ინფლაცია, რომელმაც შეერთებული შტატებმა მიიღო ბოლო 40 წლის განმავლობაში. ჩვენ ბიზნეს ინსაიდერის ბრიფინგში არა ერთხელ საუბრობდით სწორედ ამ ინფლაციის შესახებ და რაც შეეხება დიახაღდა კავშირი ბიზნეს ინსაიდერის დილის ბრიფინგს ვაგრძელებთ. Financial Times-ის ინფორმაციით, ინგლისის ბანკი Bank of England თითქმის უნივერსალურად გაზრდის საპროცენტო განაკვეთებს შეერთებული შტატების გადაწყვეტილების შემდგომ, ზედიზედ მეოთხე შეხვედრაზე, რომელიც ექნება Bank of England-ს. ამის შესახებ Financial Times წერს, ასეთ ფედერალურ სარეზერვო სისტემის მოულოდნელად ზედმეტი ზრდის შემდგომ მხოლოდ 0.25%-ით გაიზრდება სავარაუდოდ. ამის შესახებ პროგნოზირებს სწორედ Financial Times-ი. რაც შეეხება საერთაშორისო სავალუტო ფონდი წერს Twitter-ზე, რომ ჩვენ პროგნოზირებთ ინფლაციას 2022 წელს 5.7%-ამდე წამყვან ეკონომიკებში და 8.6%-ამდე განვითარებად ქვეყნებში. ეს ყოველივე 1.8 და 2.7% პუნქტით მეტია, ვიდრე იანვარში იყო. მსოფლიო ბანკი Twitter-ზე წერს, რომ პროგნოზირებულია 2022 წელს ენერგიის ფასების გაზრდა დაახლოებით 50%-ით გასულ წელთან შედარებით და მოსალოდნელია, რომ გაზრდილი ფასები იმაზე დიდხანს დარჩება, ვიდრე პროგნოზირებადი იყო. სწორედ გაზრდილი ფასების ფონზე საინტერესოა, რა გადაწყვეტებას მიიღებს საქართველოს ეროვნული ბანკი. ეხლა შეგახსენოთ, რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი ჩვენთან 11%-ია, რაც წინარე ფინანსირების განაკვეთს 0.5%-ით აღემატება და მომდენო განახლება კი სულ რამოდენიმე დღეში 11 მაისს იქნება. საინტერესოა მსოფლიო ბანკის ინფორმაცია Twitter-ზე, რუსეთის უკრაინას შეჭრის გამო მსოფლიო ვაჭრობა 1%-ით შემცირდება, რაც გლობალურ ფინანსთა პროდუქტს 0.7%-ით, ხო, დაბალი შემოსავლის მქონე ქვეყნებში ფინანსთა პროდუქტს 1%-ით შეამცირებს. ამ პირდაპირ ეფექტების გარდა ომის გრძელვადიანი შედეგები გლობალურ ვაჭრობას და ინვესტიციებზე დიდწილად იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ როგორ რეაგირებენ მთავრობები ცვალებად გეოპოლიტიკურ გარემოში. ძალიან საინტერესო სტატია აქვს ატლანტიკურ საბჭოს Twitter-ზე, წერს, რომ სწორედ გაზპრომმა დაიწყო რუსეთის შეჭრა უკრაინაში. ვინაიდან უკრაინაში რუსეთის შეჭრის წინ გაზპრომი უკვე დაკავებული იყო სცენის მოწყობით. ციტირებ სწორედ ატლანტიკური საბჭოს წერილს. გაზპრომის როლი იყო შერბილებულიყო ევროკავშირი, მოსკოვს სურდა ევროპელების დაუცველობის შენარჩუნება და შესაბამისად თვლიდა, რომ ნაკლებად სავარაუდო იქნება დაუცველი შეგრძნების მქონე ევროკავშირი ჩარეულიყო კონფლიქტში, როდესაც რუსეთი შეიჭრა უკრაინაში, თუმცა მოგეხსენებათ, აჩვენა ევროკავშირმა სრული ერთიანობა. რუსეთის ეკონომიკა და სანქციების გამკაცებისას ევროკომისიამ შეთავაზება გაუკეთა უკვე დამატებით ქვეყნებს, რომ SWIFT-დან გარიცხონ ამ შემთხვევაში და SWIFT-ზე ცდომა შეუძღდონ Sberbank-ს და კიდევ ორ რუსულ ბანკს. საუბარი შეეხება ამ შემთხვევაში ჯამში ტრილიონობით ბრუნვის ასე ვთქვათ შეფერხებას SWIFT-დან ამ ნაწილის გათიშვით, რაც მნიშვნელოვანია, შეხება მოსკოვის საკრედიტო ბანკს და რუსეთის აგრალურ ბანკს დამატებით. ბიზნეს ინსაიდერი წერს, რომ რუსეთმა შეწყვიტა გაზის მიწოდება პოლონეთში, მაგრამ იტალია და საფრანგეთი ავსებენან დანაკარგებს პოლონეთისათვის რუსული გაზის მიწოდებით. ამის შესახებ გაზპრომი წერს და ბიზნეს ინსაიდერი ასე ვთქვათ ავრცელებს ამ ინფორმაციას. გაზპრომის სპიკერი აცხადებს, რომ ეს ორი ქვეყანა გაზ უკვეთავს გაზპრომს და შემდგომ ამისამართებს პოლონეთში. ბიზნეს ინსაიდერი ასევე წერს, რომ ევროკავშირი აპირებს რუსეთის გლობალური ნავთობის შესყიდვაზე უარის თქმას და ყველა საშუალებით ხელს შეუშლის ამ პროცესს. შესაბამისად ევროკავშირი დაუწესებს, აკრძალვებს ნებისმიერ ასეთი ტიპის მიმართულებას, მათ შორის დამზღვევიდან გემის მფლობელამდე, რითიც შეიძლება გადაადგილდეს რუსული ნავთობი. ბიზნეს ინსაიდერი ასევე საინტერესო აღწერებს ინფორმაციას, რომელიც სხვაწყაროდან უკვე კომერსანტი, რომლის შესახებაც კომერსანტი ოპერატიულად წერდა. კერძოდ გავრცელებული ინფორმაციით, ინდოეთი ითხოვს
35%-ზე მეტი ფასდაკლები შეიძლება რუსული ნავთობი, რადგან მაღალი რისკია სანქციებულ ქვეყანასთან ბიზნესის კეთების. სოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია წეს, რომ ევროპა 2022 წლის იანვარში 3ჯერ მეტი საერთაშორისო ვიზიტორი მიიღო, ვიდრე 2021 წლის იანვარში. Da, ეს მნიშვნელოვან ნაწილად ჩაითვლება, ზოგადად ზრდა არის ამ თვალსაზრისით და სწორედ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ როგორც იქნა დღეს თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დაგეგმილია ახალი სამიმოსო ბილიკის გახსნა, ასევე აეროპორტ ახალი აეროდრომი ემატება. მნიშვნელოვანია, რომ ამ კუთხით ერთის მხრივ უმჯობესდება საჰაერო ხომალდების მომსახურება და მნიშვნელოვნად გაიზრდება, ასე ვთქვათ, ჯამში მათი ოპერირების მაჩვენებლები, აეროპორტის გამტარუნარიანობა, 2.5 მილიარდი ლარის ინვესტიცია განახორციელა ტავ ჯორჯიამ და ეს კარგია, იმიტომ რომ ჩვენ მეტად უნდა ვიყოთ აქცენტირებული არა მეზობელ, ასე ვთქვათ, არასასურველ რუსეთიდან ტურისტებზე, არამედ ევროპელ ტურისტებზე, რომელიც სწორედ კარგმა აეროპორტმა უნდა მიიღოს, ასე ვთქვათ, კარგმა აეროპორტმა უნდა უმასპინძლოს. სოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია წერს, რომ მილიარდით ნაკლები საერთაშორისო ტურისტი იყო 2021 წელს ჯამში და იმედია ეს ციფრი შეიცვლება და 100 მილიონზე მეტი სამუშაო ადგილი იმყოფება რისკის ქვეშ. ამასობაში ევროპის ცენტრალური ბანკი წერს, რომ მათ უმასპინძლეს კირილ შევჩენკოს, რომელიც არის უკრაინის ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, და განიხილეს სწორედ ომის შედეგების განახლება, ვთქვათ, რა ხდება ამ კუთხით უკრაინაში, და შეხვედრაზე განიხილა მაქსიმალური ხარდაჭერა უკრაინისათვის. სწორედ კრისტინა ლაგარდი, შემდგომ ეხმაირება ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტი, ეხმიანება საკუთარ ტვიტერზე ამ შეხვედრას და აღნიშნავს, რომ დღევანდელი შეხვედრა არის ევროპული ერთიანობის ძლიერი ნიშანი უკრაინის წინააღმდეგ ომის ფონზე. ბიზნეს ინსაიდერი დღეს ამით გემშვიდობებათ, ჩვენ შევხვდებით უკვე ხვალ უმანქანოდ უკეთესი ინტერნეტის პირობებში. დიდი მადლობა, დიდი მადლობა გიორგი. გიორგი აბაშიშვილს უსმენდით, ბიზნეს ინსაიდერის დილის ბრიფინგი იყო პირდაპირ ეთერში.